მარტო თავს თავში იმდენი ოქროა მიხვდი დიდი უფრო მეცი კავებს ლიკრიკაზე იყო გახარებული რომ მიხარია რომ გარდამავალი არ არისო ეს ვანო ანუ მეო შემდეგ მას არ ვაძლევო დაკაი, მან გაახმოვა ნაბრობა ჩუმატვა. ხო, მარა ბოლოს ისე დავშორდით მე და დათო, შენთან იყო სტუმრა, სახში დაგიპატიჟია, ხო დათო? კი, ჩემი გადაცემის სტუმარი იყო და ჩემი სახლი დაუთმე. ხო. ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ხა სტუმარი ესე შორი და რო ჩამოდი, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ხა მითუმეტეს ქუთაისიდან ჩამოვიდა, ბევრი საქმე ქონდა და ძალიან მნიშვნელოვანია, შეხო იცი ხა სტუმარს როგორი ფასი აქვს და ამიტომ შევთავაზე ჩემი ბინა. თუმცა დათომ კითხა რა ხა ახლობლების მეტი რა ყავს, მაგრამ რო შევთავაზეო, თქვა რა ფერი ყოდი, მაგრამ უარსო ხო და გამომიტენა მაცივარია ეს არის. პოლი ჯოხი დახტი, ხო იცი? რო შემოვიდა უკვე პოლი ჯოხი იატაკს წინდა. ეგრე შემოიპატიჟე. ა საყვარელია, დათო აი საოცარი უკვე. როგორ ალბათ ეკავდა ყველასთან, რომ ლელასთან ჩები დღეს და რაღაცა ექნება. ხო და ხო, მაგე თქვა და მე რო დაბრუნდა ქუთაისში, აი ძალიან დიდი ესე თქვა პოსტი მომიწნა და ისეთი ცოტა ხო საოცარი უმორი აქვს. აი საოცარი იმაზე გავგიჟდი, ეს ხო გახსოვს 90-იანებში და ასე ორი სიგარეტი მეჭირა ხელში და თვითონ ვიღაც ისო მაღალი კაცი მოუყვებოდა ვიღაც გვერდითო. ღამე. საოცარი.